თავი მე-12. იმ დროს მეფე ჰეროდემ ხელი აღმართა ეკლესიის ზოგიერთ წევრზე, საბოროტოდ და מחვილით მოაკვლევინა იაკობი, იოანეს ძმა. რაკი დაინახა, რომ ამით ასიამოვნა იუდეველებს, დააპატიმრა პეტრეც. უფუარობის დღეები იყო, როგორც კი შეიპყრო, ჩასვა იგი საპყრობილეში და უბრძანა მისი დარაჯობა ჯარისკაცთა 4 ოთხეულს. განზრახული ჰქონდა, რომ პასექის შემდეგ გამოეყვანა ხალხის წინაშე. დარაჯობდნენ პეტრეს საპყრობილეში, ეკლესია კი გულხურვალეთ ევედრებოდა ღმერთს მისთვის. როცა ჰეროდემ დააპირა მისი გამოყვანა, იმ ღამეს პეტრეს 2 ჯარისკაცს შორის ეძინა ორმაგი ბორკილით შეკრულს. კართან მცველები კი დარაჯობდნენ საპყრობილეს. დაჰა უფლის ანგელოზი წარდგა და ნათელი გაბრწყინდა შენობაში. გვერდში წაჰკრა პეტრეს, გაახვიძა და უთხრა: ადექი ჩქარა და ბორკილები დასცვივდა ხელებიდან. უთხრა მას ანგელოზმა: სარტყელი შემოირტყი და ჩაიცვის სანდლები. ასეც მოიქცა. უთხრა მას: მოიცვი შენი მოსასხამი და გამომყევი. გავიდა და გაჰყვა მას. არ იცოდა, რომ ის, რასაც ანგელოზი იქმოდა, ცხადი იყო, არამედ ფიქრობდა, რომ ჩვენებას ხედავდა. პირველ და მეორე საგუშაგოს რომ გასცდნენ, მიუახლოვდნენ ქალაქში შესასვლელ დარკინულ კარიბჭეს, რომელიც თავისით გაიღო მათ წინაშე. გავიდნენ და გაიარეს ერთი ქუჩა და ანგელოზი მაშინვე განშორდა მას. გონს რომ მოეგო, თქვა პეტრემ: ახლა ჭეშმარიტად ვიცი, რომ უფალმა გამოგზავნა თავისი ანგელოზი და დამიხსნა ჰეროდეს ხელიდან და ყოველივესაგან, რასაც იუდეველი ხალხი ელოდა. ამ ფიქრებით მიადგა მარკოზად წოდებული იოანეს დედის მარიამის სახლს, სადაც მრავალნი შეკრებილიყვნენ და ლოცულობდნენ. ჭიშკარზე რომ დააკაკუნა პეტრემ, ერთი მოახლეს სახელად როდე კარის გასაღებად გამოვიდა. როგორც კი იცნო პეტრეს ხმა, ისე გაუხარდა, რომ ჭიშკარიც არ გაუღია. შინ შევარდა და შეატყობინა, რომ პეტრე იდგა ჭიშკართან. მათ უთხრეს მას: შეიშალე? ის კი ამტკიცებდა თავისას, ხოლო მათ თქვეს: ეს მისი ანგელოზი იქნებაო. პეტრე კი განაგრძობდა კაკუნს. როცა გაუღეს, დაინახეს და სახტად დარჩნენ. ხელით ანიშნა, რომ გაჩუმებულიყვნენ და უამბო მათ როგორ გამოიყვანა უფალმა საპყრობილედან და თქვა: შეატყობინეთ ეს იაკობსა და ძმებს. მერე გავიდა და სხვაგან წავიდა. გამთენიისას ჯარისკაცებს შორის დიდი განგა შეატყდა იმის გამო, თუ რა იქნა პეტრე. ჰეროდე კი ეძებდა მას და ვერ მიაგნო. მაშინ დაკითხა მცველები და ბრძანა მათი წაყვანა დასახოცად. მერე იუდეიდან კესარიაში ჩავიდა და იქ დარჩა. ჰეროდე გულმოსული იყო ტვირელებსა და სიდონელებზე. ისინი კი ერთსულოვნად მივიდნენ მასთან. მიიმხრეს ბლასტონი, მეფის მესაწოლე და ითხოვდნენ მშვიდობას, ვინაიდან მათი ქვეყანა ჰეროდეს სამეფოდან საზრდოობდა. დაწესებულ დღეს ჰეროდემ ჩაიცვა სამეფო შესამოსელი, დაჯდა ტახტზე და მიმართა მათ. ხალხი კი ღაღადებდა: ღვთის ხმა და არა კაცისა. მაგრამ უცბად უფლის ანგელოზმა დასცა იგი, რადგან არ მიაგო დიდება ღმერთს და მატლებისგან შეჭმულმა სული განუტევა. უფლის სიტყვა კი იზრდებოდა და ვრცელდებოდა. ბარნაბამ და სავლემ გაასრულეს თავიანთი სამსახური და გამობრუნდნენ იერუსალიმიდან. თან წამოიყვანეს იოანეც, მარკოზად წოდებული.